Telecompany BBC Britannelim წერლის Joan Rowling-ის ახალი წიგნის ეკრანიზაციას იწყებს. Ყველაზე პოპულარული ეპოპეის Harry Potter-ის თავგადასავლის ავტორის ახალ ნამუშევარს თავისუფალი ადგილი ქვია და ის ორი თვის წინ სექტემბერში დაიბეჭდა. თავისუფალი ადგილი Joan Rowling-ის პირველი წიგნია, რომელიც მან ზრდასრული მკითხველისთვის დაწერა. Ნაწარმოები პროვინციულ დასახლებაში ვნებათა ღელვის შესახებ მოგვითხრობს, რომელიც საქალაქო საბჭოს ერთ-ერთი წევრის გარდაცვალებას მოყვება. Წინამორბედის მსგავსად ახალი წიგნის მრავალ სერიან დრამატიკ ქცევა და ეკრანებზე 2014 წელს გამოვა.